მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ოშო ძენ ტარო. აი ეს მშვენიერი ულამაზესი ტარო. ასეთ თემაზე. ბედნიერებას შემოსვლა უნდა, მაგრამ თქვენ უშლით ხელს. მოდით ვნახოთ. Შეიძლება გაგიკვირდეთ ახლა რას ქვია ბედნიერებას უნდა შემოსვლა და მე როგორ უშლი ხელსო. მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ, რომ თქვენი აზრებით, თქვენი ნაბიჯებით, თქვენი არასწორი მიდგომებით არსებული საკითხების მიმართ თქვენ უშლით ხელს ბედნიერებას შემოსვლაში. მოდით ვნახოთ რაშია საქმე. ოშო ძენ ტაროს რისი თქმა უნდა თქვენთვის. Შევეკითხოთ, საიდან მოდიხართ, რა გზას გადიხართ და საით მიდიხართ. ნახოთ, რა კურსი გაქვთ არჩეული, რა გზა არის ეს. თქვენი წარსული, მოკლედ, შევეკითხოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია. შეიძლება თქვენზე, თქვენ სიტუაციასთან ახლოს იყოს ეს ინფორმაცია. თქვენი წარსული, მოდით ნახოთ აბა. Თქვენი წარსული. Აქ ჩანს ცნობიერება. აჰა. წარსული. Აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. Იყო რაღაცა პერიოდი, ძალიან ერთფეროვანი, მოწყენილი, ამას შემდეგ მოყვა დიდი სიხარული, წარმატება, შეიძლება ეს სიხარული იყო დაკავშირებული სიყვარულთან, მაგრამ ნახეთ რა ხდება შემდეგ. იმდენად დიდი იყო ეს სიყვარულის ამპლიტუდა, ანუ ძალიან, ძალიან გაგეხარდათ, ხო? ძალიან დიდ ბედნიერებაში იყავით, რომ შემდეგ სამყაროს დაუწერელი კანონების მიხედვით უკან დაიხიეთ თქვენ, გესმით? აი ამ ბედნიერებიდან დაიწყო ვარდნა უკან. აი ამ თქვენმა ბედნიერებამდენად ცხოვრება კიბია, ხო? ხო იცით, ხო გაგიგიათ? და შემდეგ მოყვება ამას ცრემლები, იმედგაცრუება კონკრეტულ პიროვნებასთან, კონკრეტულ სიტუაციაში. მოკლედ, წარსულში, ეხლა ნახეთ რა ხდება. მე გარანტიას ვერ ვიძლევი, რომ ყველაზე რეზონირდება. გადახედეთ ჩემს არხს, რამდენი გამომწერი ყავს. გადახედეთ, გადახედეთ. 10800 ადამიანია მგონი უკვე. თუ ცოტა მეტიც. ეხლა როგორ წარმოგიდგენთ ეს ინფორმაცია ამდენ ადამიანზე რეზონირდება? ხო არა. ამიტომ ვინც ეხლა მისმენთ, ვისაც გენიშნებათ ეს ინფორმაცია, იმისია. წარსული ჩანს აი ასეთი. იყო თქვენი ერთფეროვანი ცხოვრება, სავარაუდოდ უფრო ძალიან ახალგაზრდა პერიოდი. სადღაც აი ესე 25 წლამდე. შემდეგ მოვიდა დიდი სიყვარული. აი, დიდი სიყვარული და სულიერი ზეიმი. და ამის მერე უკვე იმედგაცრუება და ცრემლი. მე არ ვიცი რა მოხდა, მაგრამ აი ესეა. მოდით ვნახოთ, ისევ გადავხედოთ ახლა აი ახალგაზრდობის წლებს, როცა ძალიან ისეთი მოწყენილი ერთფეროვნება იყო. როცა გსურდათ რომ ყარებოდათ ვიღაცა, როცა გსურდათ რომ ვიღაცა შემოსულიყო შეყვარებული თქვენს ცხოვრებაში, ასე ვთქვათ, რომეო და ყოფილიყავთ შეყვარებული. აი ეს იმასაკზე, იმასაკს დავუბრუნდეთ, აბა შევხედოთ. როგორ გზნობდით თავს თქვენ, რა სიტუაცია იყო ეს? აქ ჩანს თქვენი შემოქმედებითობა. იყავით თუ არა რაღაცა შემოქმედებით დაკავებული? ალბათ სწავლობდით ამ პერიოდში, სავარაუდოდ, ხო? 25 წლამდე. მაგრამ ეს იყო რაღაცა შემოქმედებითობა, ხატვა, მუსიკა, კიდე რა შეიძლება, ქსოვა, ქარგვა, კერვა, ნუ რაღაცით იყავით დაკავებული. რაღაც სამყაროს მიერი ნიჭი ჰქონდათ. შეიძლება მხატვრული კითხვა, ან რაღაც შეიძლება მწერლობა, მოკლედ რაღაცა გიტაცებდათ. აი რაღაც შემოქმედებითი სამყაროს მიერი ნიჭი გაქვთ თქვენ, რაღაც აი ესეთი განსაკუთრებული და ნახეთ მადლიც გადმოდის. მადლი, აი ნახეთ ნიშნები, სიმბოლოები. ღვთის მადლი. მაგრამ ამის პარალელურად, როგორც გითხარით, მოწყენილობაც დაგყვებათ. ეს მოწყენილობა კი დაკავშირებული იყო იმასთან, რომ თქვენ პარტნიორი გინდოდათ. თქვენ გსურდათ ყოლოდათ შეყვარებული. გსურდათ ყოფილიყავით შეყვარებული და ყოფილიყავით აი ამ რომანტიკულ ურთიერთობაში. მაგრამ არ გაამართლა. მოდით ვნახოთ აბა.
თქვენს ურთიერთობას როგორ ხედავს? საუბარი მაქვს წარსულზე. თქვენი წარსული, აი სადღაც ძალიან ახალგაზრდა ასაკი. Რომანტიული ურთიერთობა. Დიდი ბედნიერება, მოკლედ შეიძლება ითქვას მეცხრე ცაზე ფრენდით, იყავით ძალიან მხიარულად, ძალიან ბედნიერად. Და ნახეთ, აი გამოჩნდა კიდევაც რომანტიული ურთიერთობა ორი ადამიანი. Ორი ადამიანის აი ესეთი ძალიან ძალიან ახლო ურთიერთობა, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ აქ ურთიერთობა არის ფიზიკურ დონეზე. Ფიზიკურ დონეზე უფრო მეტად ფიზიკური დონე. Შემდეგ რა ხდება? Ეს არის აი როგორ გითხრათ უკვე საზღვრებს გადაცილებული გრძნობა, საზღვრებს ზომიერებას გადაცილებული გრძნობა, რომელიც უკვე ზედმეტობაში რო გადადის, სამყაროს არ უყვარს ზედმეტობა. Ეს ხო იცით უკვე, რომ სამყაროს არ უყვარს ზედმეტობა. Და რა ხდება ამის მერე? Ხდება ის, რომ დგებით ძალიან ისეთი უსიამოვნო ფაქტის წინაშე. Ну, ам ყველაფერმა ჩაიარა, შეიძლება ახლა მე გაგახსენეთ ძალიან ისეთი ცუდი მომენტები, მაგრამ ეს ცხოვრება. Რაც არ უკლავს, ის გვაძლიერებს. Და თქვენ ამ განსაცდელით, ამ გამოცდილებით ხართ გაძლიერებული, ანუ დაბრძენებული და დაჭკვიანებული. Ამის მერე თქვენ აღარ უნდა შეგეშალოთ წესით. Ну, ამას მოყვა თქვენი ცრემლები, თქვენი ესე ვთქვათ, ერთი პერიოდი, რაღაცა დიდი პერიოდი თქვენ იყავით ძალიან ისეთი გაციებული საწინააღმდეგო სქესის მიმართ, რომ არ გინდოდათ არავისი დანახვა. Ხო, ვიღაცისთვის ეს იქნება ძალიან ნაცნობი ისტორია, ვიღაცისთვის არა. Ახლა ნახოთ, თქვენ რა გზას გადიხართ ეხლა. Რა გზა არის ეხლა? Რა გზას გადიხართ? Და ვინმე თუა თქვენ ცხოვრებაში შეხედოთ, აბა როგორ ხედავს ოშოძენტარო, მიმდინარეობს საჯარო გაშლა თქვენთვის. Საიდან მოდის ბედნიერება? Ნახოთ. ეხლანდელი თქვენი გზა, აწმყო. აწმყო. Ცოტა არ იყოს სული გაუხეშებული გაქვთ. Ნახეთ რა ხდება ეხლა. Ვინ არის თქვენ ცხოვრებაში ადამიანი, რომელიც თქვენ წარმოიდგინეთ კიდევ არის შემოპარული ვიღაც, კიდევ რაღაცა პოლიტიკას გიტარებთ, ასე ვთქვათ, დიპლომატიური საუბრებით. Ძალიან ისეთი ნიღაბი აქვს, კარგი მორგებული, მხიარული, სასიამოვნო, კეთილ განწყობილი ადამიანის ნიღაბი აქვს მორგებული. Და ასეთი ადამიანი დგას თქვენს გვერდით. სინამდვილეში ეს ადამიანი არის სულ სხვა და ნუ აჩქარდებით, რომ კიდევ არ გეტკინოთ გული და კიდევ რომ არ დამარცხდეთ, ასე ვთქვათ, ამ სასიყვარულო ურთიერთობაში. Თქვენ ვერ გამოდიხართ წარსულიდან. თითქოს გინდათ სითბო, სიყვარული, ისევ, რა თქმა უნდა, და ეძებთ ერთგულ ადამიანს, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ეხლანდელი ადამიანი, ვინც არის თქვენს გვერდით, არც ეს არ არის ერთგული. აბა ვნახოთ ამ პიროვნებისგან რა არის მოსალოდნელი. Რა არის მოსალოდნელი? Იცით, მე მგონი თქვენ თვითონ აცნობიერებთ ამას ყველაფერს და გინდათ მოშორება. Ეს ერთგვარი ენერგო ვამპირია, ნახეთ, ტვირთი. Ერთგვარი ენერგო ვამპირია, რომელსაც თუ მოიშორებთ, რაც უფრო ადრე მოიშორებთ, თქვენთვის უკეთესი, უფრო მალე განთავისუფლდებით. თქვენ გჭირდებათ თავისუფლება. Და ვნახოთ, აბა, თავისუფლებას როგორ ხედავს აწყოში? კი ბატონო, განთავისუფლება ჩანს ამ პიროვნებისგანაც, ჩანს. Ძალიან კარგი, საზეიმო პერიოდი გელოდებათ. Შეიძლება უკვე არის ეს პერიოდი, რაც გადიხართ საზეიმო რაღაც ესეთი თავისუფლებას, გამარჯვებას, აი ამ ტვირთის მოშორებას და ასე შემდეგ. გადავიდეთ მომავალზე. გადავიდეთ მომავალზე და ვნახოთ, რას ხედავს მომავალში უშოცენტარო. თქვენთვის რა სიხარულები მოდის, რა ბედნიერება მოდის? აბა ვნახოთ, შევეკითხოთ უშოცენტაროს. Რა ბედნიერება მოდის თქვენთვის?
Შემოქმედი. შემოქმედი თვითონ ერევა უკვე თქვენ ცხოვრებაში. Გაძლევთ ენერგიას, მხნეობას და გაძლევთ რას იცით, რაღაცა ზებუნებრივ ნიჭს. Და შეიძლება ისევ დაუბრუნდეთ თქვენს საქმიანობას, თქვენს წინანდელ საქმიანობას, რომელზედაც უკვე გასაუბრეთ, რაღაცა სამყაროს მიერი რაღაც ნიჭი გაქვთ. Აი ამით იხართ დაჯილდოებული, შეიძლება იყოს ხატვა, ფერწერა, პოეზია, წერლობა. Muzica, შეიძლება თქვენი სივრცე საჭიროებს გასუფთავებას და ეს განსაცდელების სწორედ ამას აკეთებენ, განსაცდელებით გასუფთავდება თქვენი სივრცე. Აბა ვნახოთ რა მოდის ამ სივრცეში. Კიდევ შემოდის ახალი ურთიერთობა მომავლიდან, ნახეთ, მომავლიდან. Აბა ვნახოთ რამდენად არის პერსპექტივა, რომ აი ამ ურთიერთობამ გაუძლოს დროს და რა გრძნობებია. თქვენ ჩანხართ მარტო და როიტყვიან იმედით სავსე, რომ ეს ურთიერთობა მაინც გაუძლებს დროს და იქნება თქვენი პარტნიორი თქვენთან. ფიქრობთ ყოველ შემთხვევაში, ამ ფიქრებში ხართ. Მაგრამ რატომ გიჭირთ თქვენ წარსულიდან გამოსვლა, მე ეს მიკვირს. Წარსულის სტრესი მოყვებათ კიდევ. Დაანებეთ ამ წარსულს თავი, შემოკარგო. Ნახეთ, როგორ სურთასულის ხართ, შეხედეთ. თქვენ კიდევ მზად ხართ, რომ გადადგათ ნაბიჯები, რისკიანი ნაბიჯები თქვენ წარმოიდგინეთ. მზად ხართ. Ძალიან კარგი, თუ მზად ხართ. თქვენ გიყვართ მოგზაურობა ცხოვრებაში, რა თქმა უნდა, ცხოვრებილზე საკითხებს ვგულისხმობ მე. Ფიზიკურ მოგზაურობას კი არა. Romantiul s-a gîtrebs, abav n-a hot robor credat tkven, momavalshi bedniers. Modit n-a hot, mogțet uradreba, aket gen, uradrebis concentrireba, muachtinet aket. Erti kalbaton mi-a gîtreba, tum samas mere gîtreba. Esegi, muachtinet uradrebis concentrație, muachtinet aiam dastis gen. Da, ვეკითხებით ტაროს თქვენი ბედნიერების, თქვენი მომავლის ბედნიერება. Როგორ ხედავს ოშოძენ ტარო? Ამიტომაც ყველას გვინდა ბედნიერება, ხო? Აი როგორ ხედავს ოშოძენ ტარო თქვენს მომავალ ბედნიერებას? რა სახის ბედნიერება მოდის? Რა არის ეს? ფინანსური ბედნიერება, რომანტიკული საზოგადოებრივი ბედნიერება თუ რა არის? Მოდით ნახოთ, აბა. ნახოთ. Ძალიან კარგი, წარსულის ეს გულის ტკივილი გადადის უშვებთ წარსულში და ნუ დაგყვებათ დანაშაულის შეგრძნება. Ნუ დაგყვებათ, თქვენ არ ხართ დამნაშავე არაფერში. არაფერში არ ხართ დამნაშავე. Დღეს შევხვდი Facebook-ში ასეთ სიტყვებს. გურამდო ჩანაშვილის სიტყვებია. Ვინც არ უნდა შეგხვდეთ ცხოვრების მანძილზე, ყველას გადაუხადეთ მადლობა თქვენს ბედში მონაწილეობისათვის. Იყო ეს ეპიზოდური თუ მთელი ცხოვრების მანძილზე. Ერთი ადამიანიც კი არ ხვდება მეორე ცხოვრებაში შემთხვევით. Მადლობა ყველას. ზოგს გაპრებისათვის, ზოგს კი ბიძგისათვის. გურამ დოჩანაშვილი. მიხვდით ხომ, რაზედაც არის საუბარი? Მადლობა ყველას. Მადლობა ყველას, ვინც მოგუყვას გაპრები, კარგად მოგვატყუა, მაგრამ მე რა ჩვენ მივხვდით ამას ყველაფერს და ვისწავლეთ რა? რა ვისწავლეთ? ის რომ არ უნდა მოვტყუებულიყავით იმიტომ და ამიტომ, ხო? რო ვცოდნოდა ის რაღაცა, არ მოვხტულდებოდით, მაგრამ არ ვიცოდით, ეხლა ხო ვიცით უკვე. Და აგრეთვე ადამიანები ჩვენ ცხოვრებაში, რომლებიც გვიბიძგებენ სხვადასხვანაირად, რომ გავიტანოთ აი ეს ცხოვრება, რომ გავყოჩაღდეთ. აი ეს არის შემოკარგებო ცხოვრება, არაფრის არ შეგეშინდეთ. აქ ჩანს თქვენი მომავალი, აი ეხლა უკვე იწყება. Ყველაფერი მიდის წინ, ყველაფერი მიდის გამითარებისკენ. Მართალია ცოტა შენელებული, მაგრამ მიდის და თქვენ აღწევთ. თქვენ აღწევთ რაღაცას კარგს, იმიტომ რომ აქ ჩანს შენელებული კადრივით. აი ნახეთ. აქ ჩანს ჩვენ სამყარო ვართ. დადგება თქვენ ცხოვრებაში დრო, პერიოდი, დღე, წუთი, როცა თქვენ იტყვით, რომ აი დადგა დრო. დადგა დრო, როცა ბედნიერად ვიგრძნოთ თავი. Ეს აუცილებლად იქნება თქვენთან. აუცილებლად. Აბა ვნახოთ მეორე არკანი როგორ დაადასტურებს
მეორედ არ განისასწაული ამოვიდა ნახეთ. აი, სიუხვე. ეს არის სუფთასულის ადამიანი, რომელმაც განიცადა ცხოვრებაში ჭაობში ჩასვლა და ისე ამოვიდა, რომ სულ არ იყო დასრული. რატომ? სული აქვს სუფთა და იმიტომ. სული. სული არ გაფუჭდა მისი. ახლოს არის სამყაროსთან, ნახეთ რამხელა მადლი გადმოდის მასზე. ხედავთ, მიწაზე და ცხოვრობს და სამყაროსთანაც ახლოს არის. აი ესე უნდა იყოს ყოველი ჩვენთაგანი. უნდა ვიყოთ ძირსაც და სამყაროსთანაც დაახლოვებული. აი ესეთი ორი არგანი, ჩვენ სამყაროსთან, ესე იგი, ჩვენ სამყარო ვართ, ეს პირველი. ნახეთ, ახალი პერიოდი იწყება თქვენ ცხოვრებაში, 10, ციფრი 10. ახალი ციკლი, ახალი პერიოდი. გადაუღეთ ამას ფოტო, შეინახეთ, გამოგადგებათ ეს როგორც პროგრამა. როგორც თილისმა ისე შეინახეთ მობილურში. იყოს ეს თქვენთვის და არავის არაჩვენოთ. ერთხელ შეინახეთ და დაანებეთ თავი, ეს პროგრამა იმუშავებს. არ უნდა ამას მერე დახედვა და შეხედვა. ისე შეინახეთ, რომ ვერც თქვენ ვერ მიაგნოთ. უბრალოდ პირველად ესე დაათვალიერეთ, დააგვერდით რა ხატია, როგორი განწყობაა. მე უკვე გაგიშიფრეთ თითოეული არგანი, რასაც ნიშნავს. აი ეს სამყაროს თანადგომა და სამყარო ვარსკვლავები, ეს დიდი ბედნიერება, რომელიც მოდის თქვენკენ. იცოდეთ ამჩენი, რომ მოგილოცოთ და დაიასრულებულიყოს, განხორციელებულიყოს ეს პროგრამა, ეს ინფორმაცია თქვენთან მიმართებაში. აი ესე. ხო, იმას ვამბობდი წევან. ერთი ქალბატონი მეკითხება. ძალიან მაინტერესებს თქვენი წარსული საქმიანობაო. და ძალიან დამინტერესდი. და მივწერე კიდევაც, რატომ დაინტერესდით მეთქი და ალბათ მომწერს. ჩემი წარსული საქმიანობა გეტყვით? რაც იყო ჩემი წარსული საქმიანობა, რა მაქვს დასამალი? მიღებული მაქვს მუსიკალური განათლება. ჰყავს ორი შვილი. შემდეგ ვარ დაინტერესებული ალტერნატიული მედიცინით, ვარ ჰიროდოთერაპევტი, ვარ უნივერსალური ენერგიებით მკურნალი, პრაქტიკოსი. ну, იცით რა არის, მაქვს ბევრი სამყაროს მიერ რაღაცა ნიჭი, ვხატავ, ვქსოვ, ვკერავ. ხელოვნებასთან ძალიან ახლოს ვარ. ხელოვნება სულიერებასთან არის ახლოს, ალბათ იმიტომ. დაინტერესებული ვარ ოშოთი, დაინტერესებული ვარ ტარო, იმითი, რა ქვია, ვადიმ ზელანდის აი ამ ლიტერატურით ვკითხულობ, ვისმენ აუდიო ჩანაწერებს. და ასე ვთქვათ, დაინტერესებული ვარ ტაროთი. და ამ საქმიანობით ვარ YouTube-ზე, მაქვს შემი არხი. და თქვენთან ერთად ყოველდღიურად აი ესეთ საჯარო გაშლებს ვაწარმოებ. აი ეს არის სულ ჩემი ცხოვრება, მოკლედ და კონკრეტულად. ვისაც აინტერესებდა. კარგით შემოკარგებო, დიდი მადლობა, რომ მომისმინეთ, დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად, რომ იყურეთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწკაბეთ, დაალაიქეთ. თითოეული თქვენი ლაიქი ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის, ტაროსთვის, ტაროს არხისთვის და კიდე რამე დოდა მეთქვა. თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის, ხო? აი ესე. ვისაც მოგესურვებათ ტაროს გაშლა პერსონალურად, შეგიძლიათ დამირეკოთ ჩემს ნომერზე 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში. სადაც გნებავთ, დამირეკეთ, დამიმესიჯეთ. Telegram-ში, Facebook-ის შემეცვალა, ის Facebook-ის გვერდი აღარ არის, ჰაკერებმა წაიღეს. და ეხლა ვართ ახალ გვერდზე. გადმოდით Facebook გვერდი ტაროს სამყარო. ან ტაროს გვერდი, ორივე, ორივე ერთია, ტაროს სამყარო და იქვეა მიმაგრებული ეს ტაროს გვერდიც. მოკლედ დამიმატეთ, დამიმეგობრდით, ძველ მეგობრებს მიუმართავ. გადმოდით აქეთკენ, ვინც ხართ ჩემს YouTube-ის არხზე, შემოდით Messenger-ში, ვისაუბროთ, online-ში გავშალოთ ტარო. და ასე შემდეგ, ნუ დავკარგავთ ერთმანეთს. კარგი, თითოეული თქვენთაგანი ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის. ჩვენ ხომ ერთად მოვდივართ უკვე ორი წელია.
Cai ce mă gargebo. Moglet, minda gisurot ce am tăluba, pe dinereba gargat opna, da da ias ule bulgos, aiz informația tkentan mimartebași. Tis parveluba conodet. Amaval ce hotrante.